Άντε κατρίδια μίτσο. Μη διάχλος, γιούρισταλ, μη διάχλος. Άχλος, άχλος. Σα. Σεμτέγγι. Καμό ουσί. Εκεί τι γόνο, εκεί. Χέλη, τα γκου κοιλία, Χέλη! Σεμτέγγι! Κάτω μετά! Κάτω κάτω σε! Τι έπασε, τι έπασε! Εσύ, ρωτήσεις γαμπούς, εσύ! Κάτω μετά, σε! Χέλη, Χέλη, Χέλη! Α, κοιλία, Χέλη! Τα ρε. Ρε, Τα τριάλτι. Σεμπιακή. Ρα μουσική μία. Χέλη, Χέλη. Δάτρι, Αλδί. Давай, забавита. Да, че, где еще пасы поехала? А, мы уже тури, я игре, бе! Чего ты здесь, Гога? Раз я джигал, бе, Гога! Μίδι, μίδι, άχλος, μίδι, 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 μίδι. Πυρούσι! Τα, τα, Χέλη, τα μικρή, Χέλη, τα μικρή, Χέλη. Όχι. Μες μάτσε! Κάτι καλό κοχλίες! Μη αρκαμ τσάμακ! Α, τσάκακ δεν πω, άρα, άρα, ράσλα παράκ, ράσλα παράκ! Άντι! Σεμτέκι, τα μόβιτα! Είμα τραβά, είμα τραβά! Τ
Τα τριγαλτί τα τσάντι με ρε. Πάταρα μαμικό είμαι λε. Γιούριστε αρόμετη χαρτπάταρα, αφήριστο μπιστέλε με τσάντα ρετχόλου. Κάτρ σίχαρ μάρι, κάτρ σίχαρ. Μόκλε ένα μπιτζέμπι, μόκλε ένα μπιτζέμπι. Ω, ω, εσύ, ω. Μάγλα ή κουρέ, μάγλα. Μάρι Σέντεγγι! Κάτι κατρίτα, κόκο! Γόγο, αμείς μέρες σε πάσε μπα. Αμείς μέρες σε πάσε μπα. Άρα, άρα, σαν μητέ μέρες σε πάσε μπα. Και μητά μη γέρε. Σε πάσε μπα τα μέρε, ούκο σε μτσίρτε μπα, ούτε λόγω τα είσαι. Τα κεζάρα πολλά μου δεν μίσουλα. Μάρι! Το ούτζαχ! Καμόντι! Ρόμελη σάτια, αρέτσι. Σάτι, αργά καράβεις. Σάτι. Κάτι σιχα ρέχλα. Τσάμοντι, τσάμοντι! Αντίτ Κατρίνταλ! Βάου, αλλάχε! Oh!
Άντε μην τσοκατρίζαν. Μίτι, βόλομτε, μίτι, βόλομτε, βόλομτε, μίτι, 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 μίτι. Σε μέσα, σε μέσα. Τσάμω τι ούκαν. Σε μέσα, σε μέσα. Απ' χέλα, σε μέσα, μέσα. Όρτσε, μα είχα, τούρι, δεν καμώ, μάλλον. Σερίωζουν οι ζιούροι μου, βιντά. Εσ' κομισία, βίντε. Μη την πόλωμτε, μη την πόλωμτε, μη την πόλωμτε. Σου κάνει χάλχη, καμίτα, βιστή, μητά. Sakme suak etep katso. Meli. Komentare bir dakika. Akhil ve bir bolos. Κάτιτ! Λούκα! Λούκα! Βάινε, τάβετσι, Άννα, τάβετσι! Έχω γενάς του αλεύτα, κάμω βίντες, δεν κάνω μαγενέλια του όλες μόνες του. Έλα, κάμω βίντες, αφήσα, Έχλα κουέλα ήρθαν. Νούκρι κάτι μίτσο. Tavi da bir kare tavi. Kadrşi. Ada ekla jiuri ya kadrşi jiuri. Adit. Hadi, kalo. Aba. Muşa o biz prosesi o çandes. Kalkulatoria yok, oyum Allah. Ah, jamais, go, go.
უკვე გენაცალი მათემატიკოსის დედა. ეს არ გადაიღო, ეს. ყველა ეს ორი საათი გადაიღო. არა, მე მათემატიკაში. ყველა ეს დაჯობი, ცოტა. მოდი, ჩიქარი, ცოტა. გადაიღო. შენი საკეთი შევიყვანოთ, კაცი. ა რაღაცას აქ ადგილი გამოდით. გამოდით. ზეტოლას აქ ადგილი სოფო? სოფო. ზეტოლას აქ ადგილი? ა ყველაფერი რაღაც არის? ერთი გამარჯობა მონიკას. გადი ბიჭო ზევით. ჰა, დაჯამდა. ეს გამარჯვენე, მარა ვერ გამიგე რა აფიქა. ქვით. აუ, ზეწოლას აქ ადგილი გეუბნები შე რა. რაღაცა ხდება იქ, მაკინაციებია გარეთ. შემდეგი. შემდეგი. დედა ბიჭო. 18 იმერ ჩაიწერა, სანაცაა 18. ყველამ ჩაიწერა. შემდეგ, მონიკა. მონიკა. ეს ისოლები მეორე ადგილის აძაიღე, ხალო. მეორე ადგილზე გამოვიდა ფილიპე. ანუ, მარი, ეხლა რა ხდება? ჟიურის სიმპათია აქვს მონიკას და ქულებით არიან თანაბრად. სიგელი. რაში? ბრავო! ჩვენი კონკურსი გამარჯვებულია. მონიკა, ხელი აწე. ხელი. ეს. ერთი შეასვათზე მიმართ. ცა, სიგელები გადაეცა? თვითოულ მონაწილეს? თვითოულ მონაწილეს გადასცეს სიგელი და ვсё. მაყურებელმა გააპროტესტეთ ქულები. გააპროტესტეთ. გააპროტესტე? უკომენტაროთ? პირველი ადგილი წელ ნატკენებში გამარჯვა. მე
ეს ეს იმაზე ზის რა ქვია ეს ლოჟა ლოჟა ყვავილები ყვავილები ჩო რაბე რაბე კომენტარი ხო არ გინათ აბა კომენტარი გააკეთეთ კომენტარი მე ძალიან მომეწონა ბავშვების გამოსვლა აა დიახ აბები კაი მოდელი იყო მაგრამ არ ვიცი ვინ იყო მოდელის შემქმნელი ხა მოდები შემქმნელი აა და უკაცრავად რა სიტყვით გამარჯვებულზე გამარჯვებული მაგრამ ღირსეულად გამარჯვდა როგორ ფიქრობთ აქვს კარიერული წინსვლის კი კარიერული წინსვლის იმედები უნდა კონდეს როგორ ფიქრობთ კი აუცილებლად ერთამე მიყურეს ასე უნდა იაროს მეორე ადგილი მეორე ადგილი გავა აბა ეხლა ხანდაზმულების შეჯიბრება ხანდაზმულების ა ეხლა ჩავატაროთ ხანდაზმულებში შეჯიბრება ო რა როგორ გაბძანეთ ბავშვი უნდა განვითარდე გენაცვალე და დიახ რაც უფრო კარგად გავაკეთეთ ქვერასიტყვით მე ძალიან გვიან მოვიდი ვერაფერი ვერ გაა თქვენ არ იცით რა ხდებოდა მოგიყვეთ ამ ხალბატონმა გაწია ყველა მზე მეტი დიდი ამ ხალბატონმა თქვენი სახელი გვარი თუ შეიძლება ლელა გოგია გენაცვალე ლელა გოგია და რამ გაგიჩინათ ეს იდა როგორ რამდე ბავშვები არიან ესე იგი უხასიათოდ არც თამაშები არც არაფერი. დიახ, დიახ. უკაცრავად საერთ შეიტანეთ ეს ინიციატივას, ა რომელ ინსტანციებში? ტელევიზიიდან. მადლობა რომელ ტელევიზიას? ფილიპე TV, ფილიპე TV. ფილიპე TV, მადლობთ. გადაღებულია. ა ეს იყო რეპორტაჟი ორხევიდან, ფიზიკის ქუჩიდან. ყველაფერმა გაგაჩაიარა ექსცესების გარეშე. გამარჯვებული დასახელებულია პრიზ სარაძლევენ. კარგად.